თავი არ დაბალა და მას შემდეგ რაც ეს პანდორას ყუთი გაიხსნა და ბოთლიდან ჯინი გამოუშვეს 9 ნოემბრის უპასუხისმგებლო საქციელის შემდეგ უკვე საჭირო გახდა ლაპარაკი ამაზე. ის დღე, როცა ყველაზე დიდ ოპოზიციურ პარტიაში ამავე პარტიის წევრისგან ჭირად შერაცხულმა განხეთქილებამ თავი ვერ დამალა, 9 ნოემბრით თარიღდება. ყველა კეთილის მოსუნეს მოთხოვნა არის და ჩვენი აქტივის მოთხოვნა არის, რომ არჩევნები გაჩერება მალე ჩატარდეს. როცა მიხეილ სააკაშვილმა მელიასთან დაპირისპირებულებს ბრიფინგის ჩატარების ადგილი დაუწუნა, ნაციონალური მოძრაობის ამ ფლანგმა საჯარო განცხადებებისთვის კვლავ პარტიის ოფისში გადაინაცვლა. მალევე აშკარა გახდა, რომ პარტიული დაპირისპირებების აქტორები ერთმანეთს მხოლოდ ბრიფინგებითა და სატელევიზიო ეთერებით ესაუბრებოდნენ. მეტიც, სულ რამდენიმე დღეში კობა ნაყოფიას ნათქვამიდან გაირკვა, რომ მათ მხოლოდ პარტიის ოფისი შემორჩათ საერთო და არა სასაუბრო თემები. კარგი იქნებოდა, თუ ეს მოხდებოდა კონსულტაციების შედეგად. ვურავდი, ერთი სართულით მაღლა იყო ასასვლელი პარტიის ოფისში, კოლეგებთან შეიძლებოდა საუბრის გამართვა. ხაბეიშვილის მომხრეები, რომლებსაც ჯერ კიდევ არ ჰყავდათ წარდგენილი თავმჯდომარეობის კანდიდატი, ჩქარობდნენ. ჩქარობდნენ პოლიცაბჭოს ხდომის დანიშნას. არ ჩქარობდა თავად თავმჯდომარე. 11 დეკემბერი, 15 საათი, ის დროა, როცა პარტიამ ერთმანეთთან ურთიერთობისა და შიდა პარტიული არჩევნების თარიღის გასარკვევად პოლიცაბჭოს ხდომა ჩანიშნა. შეთანხმდნენ იმაზე, რაც შექმნილ ვითარებაში დაპირისპირებულ მხარეებს ასე ძალიან სჭირდებოდათ: არჩევნების თარიღსა და სისტემაზე. ნიკა მელია, გიორგი მუმლაძე, ლევან ხაბეიშვილი, სააკაშვილის ოჯახთან დაახლოებულმა გიორგი ჩალაძემ კი საკუთარი კანდიდატურა სწორედ ამ უკანასკნელის სასარგებლოდ მოხსნა. თავმჯდომარეობის ერთადერთი ქალი კანდიდატი ნონა მამულაშვილია, რომელმაც კანდიდატობამდე ცოტა ხნით ადრე ნაციონალური მოძრაობა პოლიტიკისგან დაცლილად გამოაცხადა და პარლამენტიც დატოვა. თანამებრძოლებთან ერთად მივიღე გადაწყვეტილება. მონაწილეობა მივიღო არჩევნებში და ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებს შევთავაზო საკუთარი კანდიდატურა. და როცა გაირკვა, ვინი ბრძოლებდა თავმჯდომარეობისთვის, მალევე იმისთვის დაიწყეს ბრძოლა, ვინ უფრო ეფექტურად გამოიყენებდა პარტიის პატიმარი დამფუძნებლის ფაქტორს ელექტორატის მხარდაჭერის მოსაპოვებლად. დაპირისპირება პარტიული კულისებიდან ყოველდღიურად საჯაროვდებოდა და კიდევ უფრო ნათელი ხდებოდა, ვინ ვისთან გაინაწილებდა პოლიტიკურ ამბიციებსა და ვინ ვისზე დადებდა სოლიდურ ფსონს. მაშინ როცა ფინანსები, პარტიული გავლენები, ბრძოლის წესები, იდეოლოგიური თანამოაზრეები, ბევრი სხვა რამ უკვე ყოველდღიურად ყოფდათ, წინასაარჩევნო კამპანიის პირველ ეტაპზე მსჯავრდებული პრეზიდენტის ჯანმრთელობის საკითხი აერთიანებდათ. იმის მიუხედავად, რომ მოქმედმა თავმჯდომარემ თქვა: არ გონდა მე შემდეგი ამოცანა, რომ ყოფილიყავი პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ის თავმჯდომარე, რომელიც იქნებოდა მხოლოდ მიხეილ სააკაშვილის ხმების მოდარაჯე. პარტიაში ნამდვილი რბოლა გაჩაღდა, ვინ მიასწრებდა სააკაშვილის ჯანმრთელობის სადარაჯოზე. და ყოფილ პარტიაშიც ყველა ცალ-ცალკე აცნობიერებდა, რომ ის, რისთვისაც თავის დროზე სააკაშვილის ბიძამ თემურ ალასანიამ პარტიას უსაყვედურა, შესაძლოა შიდა პარტიულ არჩევნებში უპირატესობისთვის გადამწყვეტი ყოფილიყო. თუმცა დაანონსებულ აქციაზე მოქმედი თავმჯდომარე და კანდიდატები სხვადასხვა გზით მივიდნენ. მოგვიანებით კი მათთვის აქციის ადგილიც გაიყო. საქალაქო სასამართლოში სააკაშვილის გულშემატკივართა რიცხვი დღითიდღე იკლებდა. თუ კი ნიკა მელიას მოწინააღმდეგეთა ფრთა მოქმედ თავმჯდომარეს ლიდერის დასახსნელად უმოქმედობაში ადანაშაულებდა, ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერთა რიგებში ისეთებიც აღმოჩნდნენ, ვინც სწორედ ხაბეიშვილის მომხრეებს გაცილებით ადრე ამხელდნენ პასიურობაში. ეს იყო პეტრე ცისკარიშვილი, ვინც ამ დიალოგს აწარმოებდა ჩვენთან, რომელიც იმ შემთხვევაში იმ აქციებზე და არა მხოლოდ იმ აქციებზე იყო ბიუჯეტის განსაზღვრელი უარიაო ამბისო პოლიტიკურ დაფინანსებას. რუსთავი ციხეთა რომ მივედით, ეს არის ჩემი საყვარელი ფრაზა, რაც ყველა მიცის, არ ჯერ მაგმოყალიბდი, რომ რუსთავის ციხე ხო ჩვენი პრიორიტეტი არ არისო. ერთი შეხვედრა გვქონდა, აი რაღაცები უნდა მოგვეკოქა, მეორე შეხვედრა გვქონდა და ხაბე დავკარგე. და როცა რეგიონებში გასული პარტიული ლიდერებიდან კიდევ უფრო ცოტა იცლიდა აქციებზე მისასვლელად, მედიაში ავთენტურობა დაუდასტურებელი ჩანაწერი გაჩნდა და განახლებისა და გაერთიანების სახელით დაწყებული პროცესი კიდევ უფრო თვალსაჩინოდ პოლარიზებული გახდა. ნიკა მელიამ ჩანაწერის გავრცელებაში ვანო მერაბიშვილი ღიად დაადანაშაულა.
დიახაც მე მაგ არათუ გონივრული ეჭვი ვარაუდიც არა ზუსტად ვიცი რომ ეს არის ვანო მერაბიშვილის დაგეგმილი და მან ჩათვალა რომ ამ აუდიო ჩანაწერების გავრცელებას შეეძლო გავლენის მოხდენა არჩევნების შედეგებზე და რაც უფრო ცოტა დრო რჩებაში და პარტიულ არჩევნებამდე კიდე უფრო ლოგიკურია კითხვა ვინ არის ნიკა მელიას რეალური კონკურენტი ხაბეიშვილი თუ მერაბიშვილ კეზერაშვილის ტანდემი და ყოველდღიურად საზოგადოება ნაციონალური მოძრაობის პანდორას ყუთიდან ახალ-ახალ ამბებს იგებს მე აღმოვაჩინე და ძალიან ბევრმა ჩემმა მეგობარმა საარჩევნო შტაბის აქტიურმა წარმომადგენლებმა განში რომ ჩვენ თურმე ვებძვით არამხოლოდ ბიძინა ივანიშვილს ანუ ქართულოცნებას არამედ ჩვენ ვიპირისპირდება ვანო მერაბიშვილი რაში გაირკვა ვანო მერაბიშვილი ძალიან აქტიურად ყოფილა ჩართული ჩემი საარჩევნო შტაბის დანგრევაში არანაირი სააკაშვილზე ლაპარაკი მის ჯანმრთელობაზე მის გადაყვანაზე და იმ აქტიურობაზე მოძრაობაზე მოქმედებაზე ხოლო ჭორაობა ხოლო ტალახი ხოლო ბოღმა და როცა პარტიის დაპირისპირებული მხარეები ჭორ მართალ სატელევიზიო ეთერებში არჩევდნენ, ვანო მერაბიშვილი ფოთში ერთ-ერთ რესტორანში პარტიის აქტივს ხვდებოდა. სწავ ლაპარაკობთ რაის ფარულობაზე. არ ვიცი, ეს ადამიანი ფოტოებს იღებს და სოციალური ქსელით ავრცელებს და მეტი საჯაროობა რა უნდა იყოს, არ ვიცი. მელიას მომხრეები ირწმუნებიან, რომ პოლიტიკური კულისებიდან რესტორანში გამოსული ყოფილი ძალოვანი ლევან ხაბეიშვილის კამპანიის მთავარი იდეოლოგი, კეზერაშვილი კი დამფინანსებელია. და მაინც ის რაც ამ დაპირისპირებაში ყველაზე მეტად თვალსაჩინოა, ნაციონალურ მოძრაობაში წარსული პოლიტიკური ცოდვების ერთმანეთისთვის შეხსენება. ნიკა მელიას ებრძვიან რეტროგრადი მოხელეები მერაბიშვილის თამადობით. პოლიტიკიდან წასული გამდიდრებული ადამიანი საზოგადოებისთვის უნდა გახდეს კეთროვანი, მიუღებელი. ივანიშვილსაც აწყობს მერაბიშვილის დაბრუნება მთავარ ოპოზიციურ ძალაში. პირად საუბრებში ჩვენს უცხოელ პარტნიორებთან მერაბიშვილი მიშა სააკაშვილს აბრალებდა ომის დაწყებას. დიდი ეჭვი არსებობს მისი და რუსული სპეცსამსახურების ურთიერთობის შესახებ. თანამშრომლობაზე მოქმედ თავმჯდომარესაც მიუთითეს. ამ შემთხვევაში სხვა ოპოზიციურ პარტიასთან. ეს ხო ცნობილი ამბავი იყო, რომ ხაზარაძე შეხვდა და დაპირდა ხაზარაძე მხარდაჭერა. პოლიტიკურის და ფინანსურის ეს იყო ღია ინფორმაცია, რაც ჩვენ გაქვთ ინფორმაცია, რომ მელიას შეხვდა ხაზარაძე. ერთი მხარე ამბობს, მეორე უარყოფს და ასე გავიდა შიდა პარტიული არჩევნების დანიშნიდან ერთ თვეზე მეტი. თანაგუნდელებმა ერთმანეთს წარსული შეახსენეს. სააკაშვილის გათავისუფლებისთვის აქტივობა დაუწუნეს. ხელისუფლებასთან, სხვა ოპოზიციურ პარტიებთან და სხვა ქვეყნის სპეცსამსახურებთან თანამშრომლობა დააბრალეს. ყოფილი ძალოვნების გავლენების დაბრუნების შესაძლებლობა გაამართლეს. პროცესებში მათი არაფორმალური ჩარევა დაგმეს. პარტიის მენეჯმენტიდან გასაწევის და პარტიის სალაროდან უკვე გაწეული სახელებიც თქვეს. და თქვეს ერთმანეთს ყველაფერი ის, რაზეც ამბობენ, რომ თქმა ვერ წარმოედგინათ. ის რაც ხდება კახეთის გზატკეცილზე ცენტრალურ ოფისში, ვრცელდება რეგიონებშიც. და ამ ფონზე, მთავარ კითხვაზე, დაიშლება თუ არა ნაციონალური მოძრაობა არჩევნების მერე, პასუხობენ, რომ არა. თუმცა რთული წარმოსადგენია ადამიანებმა, რომლებიც ერთვეზე მეტია ერთმანეთის შეურაცხმყოფელ კამპანიას აწარმოებენ, პოლიტიკური მიზნები და ღირებულებები შიდა პარტიული არჩევნების შემდეგ გააერთიანონ.